მოგესალმებით. ეთერშია გადაცემა ინდუსტრიული მაცნე. მე სოფო ლეთოდიანი ვარ. დღეს გადაცემაში ნახავთ. კომპანია ჯორჯიან მანგანეზის სპეციალურმა მმართველმა ნიკოლოს ჩიქოვანმა ჯორჯიან მანგანეზის გარემოს დაცვითი გეგმა წარადგინა. პროფკავშირული ორგანიზაცია სამთო მეტალის საჩუქარი გამორჩეულ მოსწავლეებს. რუბრიკაში პროფესიული და პიროვნული პორტრეტები კლინიკა ფერომედის ოფთალმოლოგის ლიკა გუმბერიძის შესახებ გიამბობთ. გამოშვების დასაწყისში გაგაცნობთ კომპანია ჯორჯიან მანგანეზის გასული კვირის წარმოების მონაცემებს. გასული კვირის განმავლობაში ვარციხე ჰესის გამომუშავებულმა სიმძლავრემ 25,928 მეგავატ-საათი შეადგინა. კომპანია ჯორჯიან მანგანეზმა 25,515 მეგავატ-საათი ელექტროენერგია მოიხმარა. ჯორჯიან მანგანეზის ჭიათურის სამთო გამამდიდრებელმა კომბინატმა 5,530 ტონა მანგანუმის კონცენტრატი აწარმოა. გასული კვირის განმავლობაში ზესტაფონის ფეროშენადნობთა ქარხანამ ჯორჯიან მანგანეზის ჭიათურის სამთო გამამდიდრებელი კომბინატისგან 5,471 ტონა მანგანუმის კონცენტრატი მიიღო. კონტრაქტორმა საწარმოებმა ჯორჯიან მანგანეზს ჯამში 7,622 ტონა მანგანუმის კონცენტრატი მიაწოდეს. ფეროშენადნობთა ქარხანამ გასული კვირის განმავლობაში 4,422 ტონა სილიკომანგანუმი აწარმოა. ინდუსტრიული მაცნე რეგულარულად მოგაწვდით ინფორმაციას წარმოების მონაცემების შესახებ. გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის მინისტრის მოადგილე მაია ბითაძემ კომპანია ჯორჯიან ამერიკან ელოიზის აქციონერმა ურიელ ლაბირმა და შეპესე ჯორჯიან მანგანეზის სპეციალურმა მმართველმა ნიკოლოს ჩიქოვანმა საგანგებო პრესკონფერენცია გამართეს, რომელიც შეპესე ჯორჯიან მანგანეზში მიმდინარე პროცესებს ეხებოდა. შეპესე ჯორჯიან მანგანეზის დამფუძნებელი კომპანიის ჯორჯიან ამერიკან ელოიზის წარმომადგენლების სპეციალური ვიზიტით საქართველოში იმყოფებოდნენ. მხარეებმა არაერთი შეხვედრა გამართეს. ისინი მზად არიან სპეციალურ მმართველთან ერთად უზრუნველყონ განსახორციელებელი გეგმის შესრულება. მინდა წარმოგიდგინოთ ბატონი ურიელ ლაბერი, რომელიც არის ჯორჯიან მანგანეზის კომპანიის მფლობელი ამერიკული კომპანიის ჯორჯიან ამერიკან ელოიზის აქციონერი და ოფიციალური წარმომადგენელი და ასევე მინდა წარმოგიდგინოთ ბატონ ნიკოლოს ჩიქოვანი, რომელსაც უკვე იცნობთ, რომელიც არის სახელმწიფოს მიერ დროებით დანიშნული სპეციალური მმართველი, რომელიც პასუხისმგებელია კომპანიის სალიცენზიო და სანებართო პირობების შესრულებაზე. დღევანდელი ჩვენი ბრიფინგი ემთხვევა იმ ერთვიან ვადას, რომელიც კანონმდებლობით დადგენილი იყო სპეციალური მმართველისთვის შესაბამისი გეგმის მომზადებისათვის. მოგახსენებთ, რომ გეგმა მომზადებულდა წარდგენილი იქნა სასამართლოში დასამტკიცებლად ანგარიშთან ერთად იმ საქმიანობების შესახებ, რომელიც ბოლო ერთი თვის განმავლობაში განხორციელდა სპეციალური მმართველის მხრიდან. აქვე მინდა მოგახსენოთ, რომ ჩვენ დღეს აქ ვიმყოფებით ყველა ის მხარე, 4 მხარე, მათ შორის გარემოს ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელი, რომლებიც არიან პასუხისმგებელი როგორც სახელმწიფოს, ასევე კომპანიის მხრიდან და კომპანიის მფლობელი ამერიკული კომპანიის მხრიდან ჯორჯიან მანგანეზის სარგებლობაში არსებული სალიცენზიო და სანებართო პირობების როგორც შესრულებაზე, ასევე მონიტორინგზე და ინსპექტირებაზე. მინდა გაცნობობთ, რომ გარდა იმ გეგმისა, რომელიც წარდგენილი იქნა, ყველა მხარე, 4-ვე მხარე, ვართ აბსოლუტურ თანხმედრაში, მიმდინარეობს ერთობლივი შეთანხმებული მუშაობა. So I'm here representing Georgian American Alloys. მოხარული ვარ, რომ ვიმყოფების საქართველოში. მე წარმოვადგენ კომპანია ჯორჯიან ამერიკან ელოიზ. გავეცანი გეგმას, რომელიც წარმოდგენილი იყო ბატონი ჩიქოვანის მიერ. გეგმა ეფუძნება იმ საჭიროებებს, რომელიც კომპანიას ჰქონდა ბოლო წლების განმავლობაში. ამ გეგმის შესრულებით დაკმაყოფილდება როგორც სახელმწიფოს, ასევე კომპანიის მფლობელთა ინტერესები. ამ გეგმის განხორციელებაზე ყველა მხარე შეთანხმდა. ეს ღონისძიებები საჭიროა იმისთვის, რომ გარემოს მდგომარეობა მოსწორდეს და გაუმჯობესდეს. ჩვენ მზად ვართ გავაგრძელოთ დიალოგი მხარეებთან ყველა იმ საკითხზე, რომელიც საჭიროებს მოგვარებას. სასამართლომ დამავალა და პირველ თვესვე უნდა მომიზადებინა მოქმედების გეგმა გარემოდაცვითი კუთხით
და ეს ჩავაბარე მე, თუმცა მე შემიძლია ვთქვა რა მე არა, ჩვენ გავაკეთეთ ეს, ერთად მუშაობდით ძალიან აქტიურად აქციონერებთან, სამინისტროსთანაც. შევთანხმდით ყველა საკითხზე, გეგმით შეთანხმებულად ჩავაბარეთ, ეს ის გეგმაა, რომელსაც ეთანხმებიან აქციონერები და აპირებენ ამის განხორციელებას. შევთანხმდით აგრეთვე ერთობლივ მართვაზე, გამოგვერიცა ყველა ეჭვი, ყველა საკითხზე ვართ შეთანხმებული, კომპანია მუშაობს, ფუნქციონირებს ნორმალურად, არც ერთი საკითხი არ გაჩერებულა და ის სირთულეები, რომელიც ჰქონდა, რომელიც იქნებოდა პირველ ეტაპზე გადალახულია და დღეიდან და უკვე რამდენიმე დღეა, შეიძლება კვირაც ითქვას, ჩვენ ერთობლივად მართავთ კომპანიას და მივიყვანთ ამ საქმეს ბოლომდე. სიხარულით მინდა ვთქვა, რომ ეს ოთხივე მხარე ყველა ძალიან აქტიურად არის ჩართული ამ საკითხის გადაწყვეტაში და ის გეგმა, რომელიც სასამართლოში იქნა წარდგენილი, დღეს ჩვენი ოთხმხრივი ხელმოწერით დადასტურდება და დაადასტურებს იმას, რომ ოთხივე მხარე გამოთქვა მზადყოფნას, რომ სწორედ ეს გეგმა არის ის გეგმა, რომელიც ეტაპობრივად აღმოფხვრვის მძიმე ეკოლოგიურ მდგომარეობას. ამასთან ბოლო ერთი თვის განმავლობაში განხორციელებულ საქმიანობასთან დაკავშირებით გაცნობებთ, რომ პირველი ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ აღდგა ეკოლოგიის სამსახური კომპანიაში, რომელიც უშუალოდ იქნება მონიტორინგის განმახორციელებელი ეკოლოგიური პროექტების განხორციელებაზე, ასევე შეწყდა საშევარდნოს კარიერზე მოპოვებითი სამუშაოები, რადგანაც ეს კარიერი იყო სწორედ ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი არა მხოლოდ დავაბინძურებელი, არამედ რისკის შემქმნელი, მათ შორის მეწყრული პროცესების გააქტიურების კუთხით, ასევე დაიწყება მალე გარემოსდაცვითი აუდიტის მომზადება, ეკოლოგიური აუდიტის მომზადება და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, სასამართლოში წარდგენილი იქნა 14 პუნქტიანი გეგმა, რომელიც მათ შორის 2017 წელს ძალიან მნიშვნელოვან ნაბიჯების გადათქმას ითვალისწინებს, მათ შორის ერთ-ერთი ყველაზე მტკივნეული საკითხი ადგილობრივი მოსახლეობისთვის ეს იყო დამტვერიანება და უნდა გითხრათ, რომ კომპანიამ უკვე დაიწყო ძარაგადახურული ტრანსპორტით გადაადგილება მადნის, რამაც ერთიორად შეამცირა, ასე ვთქვათ, მტვრის ნაწილაკების ატმოსფერულ ჰაერში გაფრქვევა და შესაბამისად ადგილობრივი მოსახლეობის უკმაყოფილების გამოწვევის წინაპირობის შემცირების საფუძველი იქნება. ასევე დაიწყება 2017 წელსვე შესაბამისი ლაბორატორიის ფუნქციონირება, რომელიც მონიტორინგს განახორციელებს კომპანიის საეცენზო და სანებართო ობიექტზე და დაიწყება მონიტორინგი და შეფასებები როგორც ნიადაგის დაბინძურების პრევენციისა და აღკვეთის კუთხით, ასევე მდინარის დაბინძურების პრევენციისა და აღკვეთის კუთხით, ასევე ატმოსფერულ ჰაერში ემისიების კონტროლის კუთხით. მომზადდება და სამინისტროს შეთანხმდება ტყის საკომპენსაციო ღონისძიებები, მოგეხსენებათ, რამოდენიმე ჰექტარი ტყის რესურსი იქნა გაჭეხილი არაავტორიზირებულად და 2018-19 წლებში იქნება ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადადგმული ასევე, მათ შორის ახალი ქარხნის მშენებლობის დასრულება და ექსპლუატაციაში შესვლა და წინასწარ სპეციალური შლამსაცავის ტერიტორიის ალტერნატივების განხილვა, ისევე როგორც ეს იყო ეკოლოგიური ექსპერტიზის დასკვნით მოთხოვნილი, რაც ასე უზრუნველყოფს როგორც მდინარის ყვირილას დაცვას დაბინძურებისგან, ასევე უზრუნველყოფს სამთონარჩენების განთავსებას თანამედროვედ მოწყობილ შლამსაცავზე. რაც ძალიან წინ გადადგმული ნაბიჯი იქნება ადგილზე ეკოლოგიური მდგომარეობის გამოსწორებისთვის და ქარხნის ტექნოლოგიური ციკლის თანამედროვე საერთაშორისო სტანდარტებთან და ევროპულ სტანდარტებთან დაახლოების თვალსაზრისით. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ის სიახლე, რომელიც გეგმით არის გათვალისწინებული და რაზეც როგორც ჯორჯიან ამერიკან ელოისი, ასევე ჯორჯიან მანგანეზი სპეციალური მმართველის მეთაურობით თანხდება. ეს არის ზესტაფონის ფეროშენაერთთა ქარხნისთვის გარემოზე ზემოქმედების შეფასების იგივე ეკოლოგიური აუდიტის დასკვნის მომზადება. მოგეხსენებათ აღნიშნულ კომპანიას ეს დოკუმენტი სამწუხაროდ დღემდე არ აქვს და ეს დოკუმენტი იქნება იმ გეგმაგრაფიკით, რომელიც განისაზღვრება და სამინისტროსთან შეთანხმდება, იმის გარანტი, რომ ზესტაფონში ქარხნის ფუნქციონირება, როგორც გარემოს, ასევე ადგილობრივი მოსახლეობის ჯანმრთელობა საფრთხეს არ შეუქმნის.
მხარეებმა ხელი მოაწერეს შეპესე ჯორჯიან მანგანეზის საშუალოვადიან გარემოს დაცვით სამოქმედო გეგმას. ზესტაფონის ფეროშენადნობთა ქარხნის პროფკავშირული ორგანიზაცია სამთო მეტალის ინიციატივით ქარხანაში დასაქმებული თანამშრომლების შვილებმა საჩუქრები მიიღეს. სამთო მეტალის ყურადღება ამჯერად იმ ახალგაზრდებმა მიიპყრეს, რომლებიც მაღალი აკადემიური მაჩვენებლით გამოირჩევიან და სასწავლებლებში საუკეთესო მოსწავლის სახელით იცნობენ. ფეროშენადნობთა ქარხნის პროფკავშირულმა ორგანიზაცია სამთო მეტალმა კიდევ ერთი ახალი პროექტი 1 ივნისის დღესასწაულს დაუკავშირა. პროფკავშირების ყურადღების ცენტრში ამჯერად განსაკუთრებით მაღალი აკადემიური მოსწრების მქონე ის ახალგაზრდები მოექცნენ, რომელთა მშობლებიც ფეროშენადნობთა ქარხნის თანამშრომლები არიან. პროექტის პირველი ბენეფიციარები ზესტაფონის თავისუფალი სკოლისა და თერჯოლის დამოუკიდებელი სკოლა მზეკაბანის კურსდამთავრებულები პაატა კახიძე და გოჩა აბესაძე გახდნენ. იმავე პროექტის ფარგლებში დასაჩუქრდა ასევე ზესტაფონის დამოუკიდებელი სკოლა ანაბასისის მოსწავლე ნინი შერგელაშვილიც. სამივე მათგანს პროექტის ორგანიზატორებმა ფულადი ჯილდოები გადასცეს. სწავლაში წარჩინებულებს პოეტმა ნაირა შეყრილაძემ საკუთარი ლექსების კრებული უსახსოვრა. რა თქმა უნდა, ეს დღე დასამახსოვრებელია თითოეული ჩვენგანისთვის, წამახალისებელი და დიდხანს მიმახსოვრება. წამახალისებელია ასეთი აქციები ნებისმიერი მოსწავლისათვის და მივესალმები ასეთი დღეების ჩატარებას. მადლობა სამთო მეტალს, რომელმაც ასეთი ლამაზი დღე გვაჩუქა თითოეული ჩვენგანს და ასე ვთქვათ, გაგვიხალისა ჩვენი ცხოვრება და ძალიან დიდი მადლობა ამისთვის. მინდა დიდი მადლობა გადავუხადო ფეროს ხელმძღვანელობას, რათა ესე წაგვახალისა და ჩვენ გვაფინანსებს და დიდ დახმარებას გვიწევს და ჩვენ ვეცდებით, რომ მათი იმედები გავამართლოთ და გამოვადგეთ როგორც ზესტაფონს, ისევე საქართველოსაც. შვილების დაჯილდოების ცერემონიალს, რომელიც ფეროშენადნობთა ქარხნის ადმინისტრაციული კორპუსის წინამდებარე ბაღში მოეწყო, მათი ქარხნელი მშობლებიც ესწრებოდნენ. ძალიან დიდი სიხარული არის ჩემთვის და ჩემი ოჯახისთვის ასეთი გამორჩევა ბავშვისა და ის რომ ასეთი წარმოდებულად სწავლობს. მე პირველ რიგში მინდა მიულოცო, მარტო ჩემ შვილს არა, ყველას მთელი საქართველოს მასშტაბით გავანდელი დღე მინდა მიულოცო, რომ წარმატებული ყოფილიყო, წარმატებული ცხოვრება მიცე და განსაკუთრებული მადლობა მინდა უთხრა ხელმძღვანელობას, რომ ასეთ ყურადღებას იჩენენ. მარტო დღეს არა, საერთოდ მაგას სწავლის პროცესში მიდგან გვერდში გვეხმარებიან. რა თქმა უნდა, შეძლებს დაგვარა და მე დიდი მადლობა მინდა უთხრა ყველას. ღონისძიების მონაწილეებს ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღე და წმინდა ნინოს საქართველოში შემობრძანების დღესასწაული აქციის ორგანიზატორებთან ერთად ფეროშენადნობთა ქარხნის მთავარმა ინჟინერმა ვასილ გველესიანმა და დირექტორის მოადგილემ პერსონალისა და სოციალურ საკითხებში გოჩა ჭანტურიძემ მიულოცეს. ეს არის დამოკიდებულება თითოეული ბავშვის მიმართ. ხვალ სხვა იქნება წარმატებული, მათ მივესალმებით, მათ მოვეფერებით და ღრმად მჯერავს, რომ თუ ყველა არა, სწორედ მათში ამოირჩევიან ის ადამიანები და გაიზრდებიან ის სპეციალისტები, რომლებმაც ხვალ ზეგ უნდა მართონ ეს წარმოება და ეს ქარხანა. ფეროშენადნობთა ქარხნის თანამშრომელთა შვილების ხელშეწყობისთვის გამიზნული პროექტი ერთიანი ეროვნული გამოცდების შედეგების გაცნობის შემდეგ გაგრძელდება. მორიგ ჯერზე გოგი გოგიაშვილის თქმით, ის პირველ კურსელები დაჯილდოვდებიან, რომლებიც ყველაზე მაღალ ქულებს აიღებენ. გადავწყვიტეთ, რომ წაგვეხალისებინა ის ახალგაზრდები, რომლებმაც სასკოლო გამოცდები ჩააბარეს წარმატებით. ასეთი გვყავს 3 ბავშვი. გეგმავთ ასევე, რომ ეროვნული გამოცდების მიხედვით, წარმატებული ჩვენი თანამშრომლის შვილები ისევე ანალოგიურად წავახალისოთ, როგორც ესენი შემდგომში. განსაკუთრებით მაღალშედეგიანი კურსდამთავრებულების წამახალისებელი პროექტი ფეროშენადნობთა ქარხანაში პირველად ხორციელდება. რუბრიკაში პროფესიული და პიროვნული პორტრეტები. დღეს კლინიკა ფერომედის ოფთალმოლოგს ლიკა გუმბერიძეს გაგაცნობთ. ის ახლა პროფესიული წრთობის პირველ ეტაპს გადის. ჯერ მხოლოდ 3 თვეა, რაც კლინიკა ფერომედის ექიმის სტატუსი მოირგო და ოფთალმოლოგიური პრობლემების მქონე პაციენტების სამსახურში ჩადგა. ამბობს, რომ ზოგადად სამედიცინო საქმიანობა კეთილშობილური პროფესიაა, რომელთა შორის თვალის სეგმენტი განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია.
თვალი ძალიან პატარა, ლამაზი, ნაზი ორგანოა, რომელიც უმნიშვნელოვანესია ადამიანის სრულფასოვანი ცხოვრებისათვის, ამიტომ ძალიან დამაინტერესა როგორ ხდებოდა ზოგადად აღქმა, მხედველობა და ასე შემდგომ ეს როგორ ხედავთ სამყაროც ზოგადად და აი ამ ყველაფრის ინტერესმა მიმოყვანა იქამდე რომ გადაწყვეტა ეს ოფთალმოლოგიური კუთხით ჩემი თავის განვითარება. კლინიკაში ოფთალმოლოგიური მიმართულების განვითარებისთვის ახალი კადრის დანიშვნის პარალელურად თანამედროვე სტანდარტების საკვლევი აპარატურად შეიძინეს, რომლის კომბინირებული გამოყენება ახალგაზრდა ოფთალმოლოგს სრულყოფილი დიაგნოსტირების საშუალებას აძლევს. ეს არის სრულიად ახალი თანამედროვე აპარატურა, რომელთა კომბინაციური კვლევის შედეგად ხდება დიაგნოზის ზუსტი დასმა და შემდგომ კომპონენტების მიზანმიმართული წარმართვა. ეს არის რეფრაქტომეტრია, ბიომიკროსკოპია, ვიზომეტრია, დათვალიერება შეგვიძლია ლინზით, როგორც წინა ნაწილის, აგრეთვე თვალის უკანა ნაწილის ფსკერის. არის გარკვეული დაავადებები, რომელთა დიაგნოსტირება დასავლეთ საქართველოში ვერ ხერხდება. ამ შემთხვევაში უკვე ჩვენ პროვაიდერ კლინიკებში ვაგზავნით თბილისში, ხელშეკრულებები გვაქვს დადებული კლინიკებთან. აღნიშნულმა სიახლემ და პირველ პაციენტებთან ურთიერთობებში გამოჩენილმა გულისხმიერმა დამოკიდებულებამ ლიკა გუმბერიძეს გარკვეული ავტორიტეტი შეუქმნა და პროფესიაში დაოსტატების საფუძველიც მოუმზადა. კოლეგები მას მომავალზე ორიენტირებულ ექიმს უწოდებენ. ჩვენ პოლიკლინიკას არ ყავდა თვალის ექიმი, აი შტატიანი თვალის ექიმი როგორც ასეთი, ყოველდღე რომ იმუშავებდა ასეთი, კაი ხანია ჩვენ უკვე არ ყავდა. იყო შეთავსებით ექიმი, გადიოდა და პაციენტებიც ამიტომ ყოფილო იყვნენ რა, მოდიოდნენ თვალის ექიმს კითხულობდნენ და ვარ დახვდებოდათ. ეხლა უკვე ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენ პოლიკლინიკას ყავს კარგი ნიჭიერი მომავლისკენ ორიენტირებული ოფთალმოლოგი. დარწმუნებული ვარ, რომ კიდე ბევრს მიაღწევს თავის საქმე, პროფესიულ საქმიანობაში. პირველობითაც კარგი ადამიანია, თქო და ჩვენს უფროსი კოლეგები გვერდში უდგევართ. სრულყოფილად აღჭურვილ ოფთალმოლოგის კაბინეტს დღის განმავლობაში ახლა უკვე სხვადასხვა პრობლემების მქონე 20-მდე პაციენტი აკითხავს. მოვედი ექიმთან დასახმარებლად, ჩამიტარა ყველანაირი ოპერაცია, დაგვირვებები, თვალი გამიშინჯა მხედველობის მიხედვით, დაგვირება გამიკეთა და ძალიან კმაყოფილი ვარ მომსახურებებით. აკაკი წერეთლის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტში მედიცინის ფაკულტეტის დასრულების შემდეგ განათლება ბელორუსიაში მინსკის სახელმწიფო სამედიცინო აკადემიაში გაიღრმავა. შემდეგ კი ევექსის ამბულატორიულ ცენტრში ეწეოდა პრაქტიკულ ოფთალმოლოგიურ საქმიანობას. ლიკა გუმბერიძე ფერომედში კლინიკა მზერას სპეციალისტთა რეკომენდაციით მოხვდა, სადაც ახლა ის მაღალი პროფესიული სტანდარტის მიღწევის სტარტია. საამისო მოტივაციისთვის კი 28 წლის ექიმს თავისი მიზანდასახულობა და სამომავლო გეგმებისადმი დამოკიდებულება განაწყობს. ინდუსტრიული მაცნეს შემდეგ გამოშვებებში კვლავ გაეცნობით საინტერესო ადამიანების პროფესიულ და პიროვნულ შტრიხებს. ეს იყო გადაცემა ინდუსტრიული მაცნე. გემშვიდობებით ერთი კვირით. ნახვამდის.